ვარდები. თორე კორუფციაზე შეუძლიათ ყველა საუთი საჯარო ინფორმაცია არ არის თქვენ ნებისმიერ შეგიძლიათ ნახოთ. გურჯაანში ნაციონალური მოძრაობის ანტიკორუფციულმა კომისიამ მუშაობა დღეიდან დაიწყო. პარტიაში ამბობენ, რომ კომისიის მიზანი ადგილობრივ თვითმმართველობას კორუფციული ფაქტების გამოლენა. უფრო ვრცლად ამის შესახებ ქრონიკის კითხვებს გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატი გიორგი ღვინიაშვილი უპასუხებს. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. პირველ რიგში, რა მოხდა გურჯაანში? რატომ და როგორ აღმოჩნდნენ კომისიის წევრები, მათ შორის თქვენს გამგებლის კაბინეტში? მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ანტიკორუფციულმა კომისიამ მუშაობა დაიწყო გურჯაანის რაიონში. პირველივე დღეს პარალელურად ხდებოდა მოქალაქეთა მიღება, როგორც გამგებელთან, ასევე ჩვენთან მოდიოდნენ მოქალაქეები. ამ დროს რაიონის გამგებელმა გამოიძახა კრიმინალური პოლიცია, მოვიდა მასთან რამოდენიმე თანამშრომელი, დაახლოებით 5-6 კრიმინალური პოლიციის გამოძახება როდის მოხდა? მას შემდეგ, რაც თქვენ კაბინეტში შეხვდით თუ მანამდე? იცით რა, მე მოვისმინე ჩანაწერები, რაც პროვოკაციასთან დაკავშირებით. ჩვენ ამბილად არ ვართ აქ პროვოკაციის გამო ჩამოსულები, ჩვენ ვართ აქ ჩამოსულები საქმეზე და ჩამოსულები ვართ იმით, რომ ვამხილოთ ამ რაიონის გამგეობა, თუ რა ხდება, რაგან უკითხაობა ხდება და გვინდა რომ შევაჩეროთ ჩვენ ეს ყველაფერი და რაიონმა და ზოგადად ქვეყანამ დაიწყოს და გადავიდეს სწორი განვითარების გზაზე. იქ არანაირ პროვოკაციას ადგილი არ ქონია. გამგებელმა გადაწყვიტა რომ დაიმალოს პოლიციის უკან. მე მიმაჩნია რომ ეს არის სირცხვილი, ჯერ ერთი შეურაცხყოფა ეს ჩვენი იმ გაჭიროებული მოქალაქეებისა, რომლებიც გამგებლის სანახავად არ მოდიან, ისინი მოდიან თავიანთ პრობლემებზე. და მეორეც ერთი სირცხვილია, თუ რითია დაკავებული პოლიცია ამ გაზრდილ კრიმინოგენურ ვითარებაში, ამ რაიონში, სწორედ სადაც პატრულის მანქანა ზღია ტყვიას ესვრიან, ამით ყავთ პატრული დაკავებული. პოლიცია დაკავებული, კრიმინალური პოლიცია. ჩვენს მერე, ჩვენი შესვლის მერე, გამგებელმა თითქოს გააგრძელა მოქალაქეთა მიღება, მაგრამ დაახლოებით 15 წუთში რამოდენიმე თანამშრომელი კრიმინალური პოლიციიდან მათ ასევე დაემატათ 1-2 სუსის თანამშრომელი და ისინი კლავ ჩაიკეტნენ კაბინეტში და თუ რაშჯელობენ არ ვიცი. ეხლა საინტერესოა რა ფორმით მოახდენთ. გამგებელმა ჩვენ ვერ აგვიხსნა გამგებელმა თუ რა მიზნით ყავდა პოლიცია მოყვანილი. საინტერესოა ანტიკორუფციული კომისია რა ფორმით, რა გზით აპირებს მუშაობას? ანუ გამგებელთან იქნება მსგავსი ტიპის შეხვედრები, ნუ რაც დღეს ჩვენ გურჯაანში ვიხილეთ, თუ კონკრეტულად სხვა რაიმე გეგმა გაქვთ? ასევე საინტერესოა, ვინ არიან კომისიის წევრები? ნებისმიერი კანონმდებლობის განსაზღვრული და რომელიც კანონმდებლობის ჩარჩოებში შედება, ნებისმიერი წესით ჩვენ მივიღებთ ინფორმაციებს, მათ შორის მოქალაქეებთან შეხვედრით, ასევე დოკუმენტაციის ამოღებით, სოფლებში გასვლით მივიღებთ ყველანაირ ინფორმაციას, თუ რა ხდება დღეს ამ რაიონში და კომისია ზუსტად აი ამ ფორმით გააგრძელებს მუშაობას. ამ დროისთვის რა ინფორმაცია გაქვთ, ანუ რისით მაქსურდათ, ან რა ინფორმაცია უნდა მიიღოთ გამგებლისგან გურჯაანში, რა ვითარება არის? როგორც ვიცი, ნეპოტიზმზე ამ დროისთვის ინფორმაცია გროვდება და აშკარად ჩვენ ძალიან ცოტა ხანში, უახლოეს დღეებში, ხვალ ზეგ ჩვენ უკვე გამოვაქვეყნებთ კომისიის მუშაობის შედეგებს, მაგრამ წინასწარი შედეგებით მინდა გითხრათ, რომ რაიონში ასე სწრაფად იქნება უკვე კომისიის მუშაობის შედეგები ცნობილი კონკრეტულად გურჯაანში? დავამთავრებ თუ შეიძლება. წინასწარი ინფორმაციით და შეგროვილი მასალით უკვე ვიცით, რომ ამ რაიონში ადგილი აქვს ნათესავების, მეგობრების, ნაცნობების დანიშნას სახელმწიფო სამსახურში და ასევე სახელმწიფო კონების გაფლანგვას და ნაცნობ მეგობრებზე სამუშაოების გადაცემას. ძალიან დიდი მადლობა. ქრონიკის კითხვებს გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატი გიორგი ღვინიაშვილი პასუხობს.